Arasamtorb organizatsia, sazogadoeba da bankebma, Ilias universitetis finansuri ganatlebis tsentrtan ertad, kveqanashi samushao zalis mdgomareoba mimoixiles. Georgi Kepulatsis ganmartebit shemtsirebuli shobadoba gazrdili migratsia da daberebis magali machonebeli is faktorebia, romlebits samushao zalas amtsireps. Organizatsia problemis mogvarebis gzebat, akhali samushao adgilebis shekhnas da ganatlebis sistemis gaumjobesebas asakhilebs. Კვლევა მაჩვენა გამოიკვეთა მნიშვნელოვანი პრობლემები სამუშაო ძალის შემცირების კუთხით, რაც ძირითადად გამწვეულია შობადობის მნიშვნელოვანი შემცირებით, არამხოლოდ ბოლო წლებში, არამედ ვთქვათ 10 წლის წინ და 20 წლის წინაც, რადგან იმ დროს დაბადებული ადამიანები დღეს ხდებიან, რეალურად სამუშაო ძალა ასევე პრობლემა არის. ერის ეგრეთ წოდებული დაბერება დასაბალანსებელია, როგორც მიგრაციის მაჩვენებელი, უნდა შეიქმნას ადგილზე სამუშაო ადგილები. მნიშვნელოვანია ის, რომ უკვე მოსახლეობის ის ნაწილი, ვინც უკვე საზოგადოებრივ არის წასული, შევძლოთ მათთვის რაღაც ალტერნატივის შეთავაზება, მათთვის შეთავაზება, ასე ვთქვათ, მაღალ ანაზღაურებად სამსახურის, რის გამოც უკვე ისინი აღარ დატოვებენ ქვეყანას და შეძლებენ კონკურენტუნარიანი სამსახურის. უბრალოდ ქვეყანაში არსებობს ეს სამუშაო ადგილები, რაც კონკურენციას გაუწევს საზღვარგარეთ წასული მოსახლეობისთვის, ასე ვთქვათ, იქ დასაქმების პერსპექტივას.